ვაიმე ხანო ძლიერ მიგათრევდი, ხოლმე მაკოლოდი აშელებოდა. ჯერო სახლი მოვაჭყდა მერე დაქორწინებულიყავით. იმედია სულაზე და მეხმარების სახლის დავაგებაში. ესეც ჩვენი სახელები. ვაიმე დავდუძღანე. ეტაშენ. როგორც იქნა ჩვენი საოცნებო სახლი გვაქვს? მე მგონი დრო ვარჯიში დაიწყო. მაწყვეტი ნახმოსავით მე ხარ დაბელოდე. არ მითხრე ხოლმე ფანტაზიური ხარ გეჩვენებაო? ის კუარ არის ხოლმე შრომინა ბარდობს. როგორი ლამაზია, თან 4 ფეხი აქვს. ხოლო გამოდი ყველაფერი მე დაბერე ხარი ახალ დამჭა. სულ როგორ ჩუჩუნე? გამოვი ბრანჯე. ოდოდო. აი, დაბერე ა. რომანტა კულად გისაკითხულო ხელი მომკიდე. ეს ხრუბელი ფთებიას მილოს გავს. ვაი ბებე, კიდე ბალხი მამელანდა. მომაენა ცვალოი. ბავშვი? ბავშვი კი არა, მთლიანად ბავშვები მელანდება. ნახე რამდენი არიან. აღიარე რომ ნიჭიერი ცოლი გავს. რო გაღიარე მაგითო ხარჩემი ცოლი. ვეჩი ჯარი ართულია, მაგრამ იმედი არა შტროშ დაკარგო. ყველაფერი კარგად იქნება, შვილო. როგორი მოწყენილია? სიყვარულის კუპონი. როცა ხარ მოწყენილი ხალო? გამხიარული რა. ნახე რა განახო. ჩვენი წიგნი. ლამაზი გამომივიდა. მაგა იკითხა უდა როგორი ლამაზია? მეც ლამაზი ვარ. ولا بقلقت شويه ما بعلت فين ميكا بابسيب ميكا بابسيب ما غريك باريك خاو ميدي ما غريك بياب خاو خيبتي يا لي خان قابس قلاجا تقولي تتونا خار ريبيكي როგორ მოგიხდა? ხერ უფრო მიხდები? გამომაჩი დაბეკული. ახალ კონსოლაში რატო არ მეშმებოდი? ხან რა კარგი გქონდია ჩეკვა? კარგად გააბრიალე. ბინავში. ხოლო ჩვენ არ იყოს დავიღალი რა ჩიკოფე ვადუღე დავლიოთ. ვაიმე. ახალ კაშტობა ბალღობა ეშ. ეაუჩებ გარბის ჭლები. მოიჭა. ეს ის თქვენი ბილეთი ბატონო? მადლობთ. ხოლო გახშოს როგორი ხმოშავი და მოირბედი ხოლმე აქა. მაშინ ძალიან ახალ კაშტავე ყავი. ჩხელად იყავი. ცხოვრება ისეთი ხანმოკლეა. უფრო ძლიერად გვიყვარდეს ერთმანეთი. როგორ მიხარია რომ მოხვედი? მარტო როდის დავიდოვები ხარო? ისეთან დაჩეში. იჩოდე რომ ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი მეძლიერება შენი ყავი. ბოდიშ მე რამე გაჭყედიდე ბაბატი. ძალიან მიყვარ ხარ. შარავ შეყვარელი ადამიანი გვერდი ჩაკავში. დააფაშე, ჩაეხუდე, მოეფერე, თორე სიცოცხლე ისეთი ხარბოკლია. მერე ძალიან დაგჭყდება გული რომ. Ну, чё, дрог, кота, арка, бой, конечно, дрог.